მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, ეთერშია გადაცემა ახალი პარადიგმა თენგო ომანიძესთან ერთად. გადაცემას ვიწყებთ საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაციით რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებით საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმი კიდევ უფრო მეტად მარტივდება და ფართოვდება. შესაბამის განკარგულებას ვლადიმერ პუტინმა ხელი უკვე მოაწერა და იზალაში ხელმოწერის თანავე, ანუ დღეიდან შევიდა. კონკრეტულად რას გულისხმობს ეს ახალი რეჟიმი, ახალი ცვლილებები და როგორია შეფასებები ამ საკითხებზე, შეგვიძლია მოვისმინოთ ჩვენს სიუჟეტში, შემდეგ გადაცემის სტუმართან დაბრუნდებით ამ ძალიან საინტერესო თემას სასაუბროთ. Რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმის გაფართოვების შესახებ განკარგულებას ხელი მოაწერა. დოკუმენტის მიხედვით, ჩვენი თანამოქალაქეებისთვის მარტივდება რუსეთის ფედერაციაში შესვლის და გასვლის წესები. ასევე, ამიერიდან უვიზო რეჟიმი გავრცელდება იმ პირებზე, რომლებიც რუსეთში სამუშაო მიზნით, ან 90 დღეზე მეტი ვადით, მათ შორის განათლების მისაღებად იმყოფებიან. ამ კატეგორიის საქართველოს მოქალაქეები ამიერიდან საქმიანობის განხორციელებას ვიზის გარეშე შეძლებენ, რისი უფლებაც მათ აქამდე არ ჰქონდათ. ცვლილება ძალაში ხელმოწერისთანავე, ანუ დღეიდან შევიდა. ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებას აფასებენ პარტიაში სოლიდარობა მშვიდობისთვის. გუნდში, რომელმაც უვიზო რეჟიმის გაფართოების და საქართველოს მოქალაქეებისთვის რუსეთში ლეგალური დასაქმების უფლების მინიჭების თხოვნით, ფედერაციის პრეზიდენტს ჯერ კიდევ მიმდინარე წლის აგვისტოში მიმართა, ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებას უაღრესად მნიშვნელოვან და პოზიტიურ მოვლენად აფასებენ. პარტიის ერთ-ერთი ლიდერის, მამუკა ფიფიას თქმით, რომელიც პირადად მონაწილეობდა და რუსეთის ხელმძღვანელობასთან მიმდინარე კონსულტაციებში, გადაწყვეტილება უაღრესად დადებით გავლენას მოახდენს რუსეთში დასაქმებული საქართველოს მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებაზე. დღეს კრემლიდან მივიღე სასიამოვნო ინფორმაცია პრეზიდენტ პუტინის გადაწყვეტილების შესახებ. მაშინვე დაუკავშირდი ჩვენი გუნდის წევრებს და შევატყობინე ეს სიახლე. მალევე ეს ინფორმაცია გაჟღერდა საინფორმაციო სივრცეში. Მივესალმები პრეზიდენტ პუტინის გადაწყვეტილებას, ეს ძალიან დადებით გავლენას მოახდენს ჩვენს მოქალაქეებზე. გადაწყვეტილების მნიშვნელობასა და რუსეთიდან მომავალ პოზიტიურ გზავნილებზე საუბრობს პარტიის თავმჯდომარე. მიხეილ ჟღენტის თქმით, რუსეთის ტერიტორიაზე ლეგალურად მუშაობის და განათლების უვიზოდ მიღების უფლება შეეხება საქართველოს მოქალაქეების მნიშვნელოვან სეგმენტს, რომელთა საქმიანობაც დაკავშირებულია რუსეთის ფედერაციასთან. ბატონო ვლადიმერ პუტინმა ხელი მოაწერა განკარგულებას 873, რომელიც გულისხმობს საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომლებიც სწავლობენ და დასაქმებულებიან რუსეთში 90 დღის შეზღუდვის მოხსნას. ანუ მათ შეეძლებათ ლეგალურად იმუშაონ რუსეთის ტერიტორიაზე და არანაირი პრობლემა არ ექნებათ ამ კუთხით. პარტიის სახელით, პირადად ჩემი სახელით, მინდა მადლობა გადაუხადო რუსეთის პრეზიდენტს, ბატონ ვლადიმერ პუტინს, ამ გადაწყვეტილებისთვის, რუსეთის ხელისუფლებას და ყველა იმ ქართველს მიულოცო, რომლებიც არიან დასაქმებულები რუსეთში, რაც მათთვის ძალიან დიდი შვება იქნება და მათ შეეძლებათ მშვიდობიანად, წყნარად გააგრძელონ თავიანთი საქმიანობა. ამავდროულად მინდა მიულოცო ბატონ მამუკა ფიფიას, რომელმაც ძალიან დიდი შრომა გაწია ჩვენ კოლეგებთან ერთად. Მინდა მადლობა უთხრა ასევე რუსეთის სათათბიროს დსთ-ს კომიტეტის მთელ შემადგენლობას. ჩემი მონაცემებით ეს არის დაახლოებით საქართველოს მოქალაქეების თითქმის 70-80%-ამდე, რომლებიც ლეგალურად მიიღებენ დასაქმების უფლებას და მათ ყველა ის დისკომფორტი, რომელიც დღემდე ჰქონდათ, მოეხსნებათ. ამდენად გადაადგილების და ფედერაციის ტერიტორიაზე ყოფნის გამარტივებული პროცედურები საქართველოს მოქალაქეებს კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას უჩენს რუსეთში ლეგალური, ეკონომიკური თუ სხვა სახის გრძელვადიანი საქმიანობის განსახორციელებლად. ბრუნდებით ეთერში, თემაზე სასაუბროთ. სტუდიაში შემოგვიერთდება პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის გენერალური მდივანი ბატონი თემურ ფიფია. მოგესალმებით, ბატონო თემურ, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ორი სიტყვით, რომ კიდევ უფრო მეტად გასაგები იყოს მაყურებლისთვის, თქვათ, რაზე არის საუბარი. აქამდე, როგორც იცის მაყურებელმა, 2023 წელს შარშან იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული. საქართველოს ყველა მოქალაქეზე ისედაც მოქმედებდა უვიზო რეჟიმი 90 დღის ლიმიტით, ასე ვთქვათ, ნებისმიერ მოქალაქეს აქვს დღესაც ამისი უფლება. თუმცა მათთვის, ვისაც უფრო ხანგრძლივი ვადით სურდა რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე ყოფნა, სამუშაო და
ამდენიდან გამომდინარე, ან სასავლო მიზნით, ან რაიმე სხვა ბუნებრივი ლეგალური მიზნით, მათთვის უკვე იყო საჭირო კვლავაც ვიზა. Დღეს მიღებული გადაწყვეტილებით, აი ეს შეზღუდვა იხსნება და ადამიანები, რომლებიც რუსეთთან დაკავშირებული არიან სამუშაო კონტრაქტით ან სხვა რაიმე მსგავსი მიზნით, მათთვის იქნება ეს ამ საქმიანობის განხორციელება შესაძლებელი ყოველგვარი სავიზო პროცედურების გარეშე და ამდენად ეს მართლაც არის ძალიან მისასალმებელი ამბავი, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, რომლებსაც აქვთ კავშირი ხო რუსეთის ფედერაციასთან. საინტერესო იქნება ბატონო თემურ, თქვენი შეფასების მოსმენა, რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ჩვენი მოქალაქეებისთვის და რამდენად დიდია ის სეგმენტი, რომელსაც შეეხება ეს გამარტივებული წესები? მოგესალმებით, მესალმები ტელემაყურებელს და ულოცავ საქართველოს მოსახლეობას ამ მოვლენას. ეს რა თქმა უნდა გამარტივებს ურთიერთობებს, გამარტივებს მდგომარეობას საქართველოს მოსახლეობის საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილისა, რომელიც რუსეთში მუშაობს, რუსეთში ცხოვრობს, აქედან დადის, სტუმრად დადის რუსეთში, სხვადასხვა მიზნით, საქმიანი მიზნით, ტურისტული მიზნით იქნება თუ ნათესაური კავშირებიდან გამომდინარე, ეს ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა. ეს ფაქტიურად არის სავიზო რეჟიმის სრული მოხსნა, ფაქტიურად, იმიტომ რომ ვისაც კი ჭირდებოდა ვიზა და უშათ სავლისთვის ვიზა არ იქნება საჭირო, სამუშაო ვიზა არ იქნება საჭირო და ისე, ვინც წავა 90 დღით ზე მეტი ხნით, სამთვეზე მეტი ხნით, მას არ დაჭირდება ასევე ვიზის აღება, დაბრუნება და დაუშვათ ვიზის აღება და ისე ზასვლა რუსეთის ფედერაციაში. ეს იმას ნიშნავს, რომ სტუდენტები, რომლებიც მიიღებენ სასწავლო მოწვევას, რომელიმე უნივერსიტეტისგან, უმაღლესი სასწავლებისგან, ის ვიზის გარეშე წავა აქედან რუსეთის საკონსულოსთან, მას აქ თბილისში საქმე უკვე აღარ ექნება. პირდაპირ წავა რუსეთში მომწვევ მხარესთან, აი ამ მოწვევის საფუძველზე. ასევე სამუშაო მოწვევა ისაც აქვს, ასევე არ დაჭირდება ვიზა ამ სამუშაო მოწვევის საფუძველზე, წავა იქ, სადაც მას ეს სამუშაო ელოდება. და თითოეულ მოქალაქეს, ყველა მოქალაქეს შეუძლია, აქამდე შეეძლო პასპორტით გადასვლა ვიზის გარეშე, ოღონ 90 დღის განმავლობაში შეეძლო იქ ყოფნა. ესეც მოიხსნა ფაქტიურად, ეს იქ იურიდიულ ფორმულირებაა, სავიზო რეჟიმის გაფართოება, ამის გავსი, მაგრამ ეს სინამდვილეში არის სავიზო რეჟიმის სრული მოხსნა რუსეთის მხრიდან, რასაც ულოცავ საქართველოს მოსახლეობას. გარკვეულ წილად სამართლიანობა აღდგა. სავიზო რეჟიმი რუსეთმა შემოიღო 2000 ესე იგი პირველ თუ ორ წელს ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ იმის შემდეგ, რაც მას დაემუქრა გარკვეული საშიშროება სამხრეთის მხრიდან, იქ ჩვენ ვიცით ბანკის ხეობაში რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა და აქედან გამომდინარე მან სავიზო რეჟიმი შემოიღო საქართველოს მოსახლეობის მიმართ და ეს რა თქმა უნდა გამოწვეული იყო მაშინდელი საქართველოს მთავრობით არა ადეკვატური პოლიტიკით რუსეთის მიმართ და რა თქმა უნდა დაზარალდა საქართველოს მოსახლეობა მთელი ამ ხნის განმავლობაში. ბატონ თემურ, ეს სამართლიანობა აღდგა. თქვენი პარტია იყო პარტია, რომელმაც ჯერ კიდევ აგვისტოს თვეში, 4 აგვისტოს ჰქონდათ ეს ღონისძიება, ხო, გიორგიევსკის ტრაქტატის დღეს თელავში, როცა ჰქონდათ შეკრება, მაშინ გააჟღერეთ ეს თხოვნა და შესაბამისი მიმართვაც გაუგზავნეთ საქართველოს, გაუგზავნეთ რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტს, რომელიც გულისხმობდა სწორედ ამას, რომ კიდევ უფრო მეტად ლეგალური დასაქმების უფლება ამ ფორმულირებით ჰქონდათ თქვენ და ასევე გამარტივება ამ უვიზო რეჟიმის. როგორც აღმოჩნდა, სწორედ ეს გადაწყვეტილება არის ეხლა მიღებული. უნდა ჩავთვალოთ თუ არა და უნდა ჩავთვალოს თუ არა აუდიტორიამ, რომ მათ შორის თქვენი აქტიურობის შედეგია ეს მიღებული შედეგი და ხომ არ გვაქვს რაიმე სიახლე კიდე მომავალში ამ ხრივ, თუ აგრძელებს თქვენი პარტია ამ მიმართულებით მუშაობას? ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ჩვენი პარტიის დამსახურება, რადგანაც არამხოლოდ თელავიდან 4 აგვისტოს მიმართვის სახით, არამედ იმ მიმართვების სახით, რომელიც უფრო ადრე იყო გაგზავნილი. ორი ფორუმი ჩატარდა მოსკოვში ჩვენი პარტიის თავმჯდომარე, პირველი ფორუმის დროს იყო მერაბ ჭიქაშვილი, შემდეგ უკვე მიხეილ ჟღენტის დროს.
Orger șeuctit rusum hares, sacmau ceruzul și madgin lubas, da, agretve concretul licerili, aia am savizorogim, da, ca și repti, cot hagvistos, se la vidan, ce însă ar tu hasiaz, mi martua e goic, maciori savizorogim, mosnaț, mohovet, magram, concretul licerili, holodam sagit, ze, momzad, da, mamuga pipias mier, rugor sa ertașorisom divnis mier, hel moecera, mi smier, da, man, gada, examna, și sa bamis, structurăpși. Am aș imunațiile va migo Rusătis Parlamentis Sahemțe pot dumis. Desetes comitet ma, misma tam jomarem. Batonma Kalashnikov ma, misma Piruel ma muadgilem, ce nu mai ertet ma. Uahloism ma megobar ma, telma comitet ma, da, mamuka piestan erta, des, armateba, am armateba, se ratcmanda miuahciet. Magram, kide verti factori, kide verti factori sunt agaustot, auțil blat hazi, romara, Trevandelim Taurubis, pragmatul Sairtașorului su politica, pragmatul politica, Romelis, Aris, Pirueri și Gamon Dinarov, Sagaro politica se vizac, Sașina politica sa ce pretenzie bigua, sa acum au seriozul. Sagaro politica, cartul lui Osne Bismir, gata rebulim, am oriți lui Gamon Dinarovași, am o agresat criticul period, ci es Aris, politica Romelis, Gamon Dinarov, sa cartul lui interese bine, sa cartul lui Arcea Erto, anti Rusul coaliția și arșe urtă economicul sancție pe smacioris, da, s-a iertă pornit, mă, rat cum am dat și cu ițul hăli, ciuenț, m-am mucat pe pia asta, da, desetez comitețat ruseci. Aia este am factorul meu, am apirobeps, am gadat pe delibs, migaba, rusetez prezidentul Sfrida. Adam Temur, mie mi-a dat germa, acolo și eu asta, nu, pirul Rick și Rogoic, ne-a bune brivi adres interactiv, gadat se mi-a smeore națiul și tot cu el vermi, rept, monațiul meu, sapat, eu mizezi, timitor, nici nu l-au nici arta, ca rusul media și amitom, pres ședere, pita adre unde dacă am și de vot, mi-a dat beursa, chit se mi-a osrot, sau bari ai. Rațul ca și deba, sau redam gadat pe delibs. Ce e guaxo să. Șarșandel gasul, îți lăsăm ulene biro, de sa-ți pirul, adică n-am irebul rusat, îți pederați, îți mhridam zgausi, gada, scoate leba, da, îți otmuz la atriani, uvizo regimii, ikna, da, ce se bule, da, aseve, am asukau și de podama și pirda, pe prene, bi sahd, gena, guaxos, da, am bau, mogu am as, ce încă ca nași, am liberali, rusopobebi, se mhridam, homar elo de bitro, da, imem zgausi, ulene bișe leba, unahot, mati isterica, închide unahot cu cepsi, a ieșit resmi rebuli, gada, scoate leba, zgamo, tu rogor picrop, da, e suste bule, ies rusopobi ulital, la zacartul, și se aertopon, rogor. Nu, ragața, mai zmoaba, men, am gadat scoate leba, zic că iar ai arceune bisțin special urat gachet, da, mi s-a spus roc, ne bi se zege poziție bigamtki, cebuliko, da, s-am de gahe, da, da, se o prorusul i-o sneba, da, s-am de gahe, mi s-a spus ragața, zratkom, da, i-o cu ea. Agram, e znam de la 10 gadat scoate leba, romeli zar, mi martul, pirueriș, cartul, halhis, mi s-a marti. Dar ratkom, da, sa cartul în taurobis, mi s-a marti, tat, si mito rom. Ce e, arga o am sau e turtiertoba rusetan, ar și eu cum e, da, mate, bi, probleme bi, ruset e zgarșemo, da, ce e, interese bi, davicavi, sahartun, da, i-o tavici interese bi, da, e, sim ca sma gai toalicina, rusul ma politicul, ma elita, mes gai toalicina, da, mi-i go, e zgadat cotileba. Opoziția, ratma unda, ragața s-a mai înțit cu ziseț. Rome, am zis că e da, am zis nici. Cum are, zic, n-a să arce, nu te se hakartul, eu ține bistui, se erdguari, benefiti. Îți mi-a dat electoralul ritual, să zic, Dimitor Martlat, dit segment ce e, bai, ha, e, cu el aperi, ce e, zic, da, te ulubi tata, si, ce e, nimic, ala, ce-ți hoorob, sakmian, obs, ruseci, da, dis, hoorob, liuri, ce e, bai, mat, tu se ha Martlat, vezi, gada, scoate, leba, și izleba, ich, n-a să acmuli, rogor, scartul, eu ține bistui, nice muli, n-a să utcuat, benefiti. Zic, n-a să arce, nu. Ratmaul, da, la, ce e, Arunda David scot racui, am zis, da, mă lua, ar zar da imale, ba da, arțari, da, sa mali, e saris. Mirebul, gadați scotile, ba, rat cum da, ce unii partii, ce unii sarta și orezul dimnis, m-am mucat pe piață, n-am sahure, ba, da, desetez comitetis, Kalashnikovis, mi se gundis. Magram, e saris, ghide vertcăr, vime oreb, sagareu politicis, ședegiț, rat, gata, ara, cartul m-a oțune, ba, bolo, oriți, mi-s gamna lubaș, sam mi-s gamna lubaș. Acetan, gaun dinare, ez, ratkma unda, kide vertkhel amtkitsebs imas, ro, omis partia ar unda movides khelisuplebashi. Ar unda movides is fashistur khelisupleba, is antirusuli, romlebit chven rusebs dagvajakhebs, ar unda movides khelisuplebashi. Ez chven sakartvelos interesebshi ar shedis. Da, ez, ratkma unda, amiti khalki kide vertkhel dartsmundeba, ro, rotsash normaluri mtavroba qavs.
როცა ნორმალურ საგარეო პოლიტიკას ატარებ ამ შემთხვევაში ნორმალური გარემო იქნება შენი ქვეყნის გარშემოც. რისი დასტურებიც არის ეს და რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე ჩვენ სამწუხაროდ არ მონაწილეობთ არჩევნებში თორე ჩვენ ვიტყოდით რომ ჩვენ მოგვეცით ხმაო მაგრამ და ჩვენ მოგვემატებოდა პირველ რიგში აქედან გამომდინარე ხმების რაოდენობა მაგრამ ახლა მოემატება ქართულ ოცნებას რაც მე შეიძლება ითქვას რომ ცუდი ნამდვილად არ არის იმიტომ რომ მათი მოსვლა ხელისუფლებაში დაგუბავს საქართველოს. Კიდევ ერთი საკითხი, ეს ყველაფერი ხდება იმ ფონზე, ანუ რუსეთიდან პოზიტიური მესიჯები მოდის იმ ფონზე, როდესაც უკიდურესად გამწვავებულია საქართველოს ურთიერთობა დასავლეთთან. Მაგალითად, ევროპარლამენტში დებატების დროს ჩვენ მოვისმინეთ ისეთი მუქარაც, რომ შეიძლება გადაიხედოს ევროპასთან ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი, ეს თუ არჩევნები არ ჩატარდება ბუნებრივია სამართლიანად და თავისუფლად და ოღონდ მათ ხელში ამ შეფასების გასაღები მე შეუძლიათ რომ დაარქვა ნებისმიერ პროცესს რო ეს იყოს სამართლიანი ან თუ ანუ ეს არ იყოს სამართლიანი ერთი სიტყვით გვემუქრებიან იმით რომ შეიძლება ევროპამ შეგვიზღუდოს უვიზო მიმოსვლა იქნება თუ არა მსგავსი გადაწყვეტილებები ერთგვარი კომპენსირება ეს ქართული საზოგადოებისთვის ვინაიდან ფაქტიურად რუსეთში მსგავსი შესაძლებლობების მინიჭება საქართველოს მოქალაქეებისთვის ნიშნავს რომ ჩვენს ძალიან ბევრ მოქალაქეს შეუძლია უკვე გრძელვადიანი მიზნებით წავიდეს, ხო? იქ უფრო გრძელვადიანი სამუშაო დაგეგმოს, რაც ბუნებრივია, რომ აი საზოგადოების ინტეგრირებას იმ სივრცეში ბევრად უფრო უწყობს ხელს. შეიძლება თუ არა ეს იყოს საპირწონე გადაწყვეტილება აი ევროპის და დასავლეთიდან მომავალი მოქალაქეს. თუ უვიზო რეჟიმი, აი ეს ლიბერალიზაცია შეაჩერა ევროპამ საქართველოს მოქალაქეების მიმართ რაც ახლა მოერ, რა თქმა უნდა, მიმართ რაც ახლა მოქმედებს, ეს რა თქმა უნდა იქნება მტკივნეული გადაწყვეტილება საქართველოს მოქალაქეებისათვის. რადგანაც ევროპაში ძალიან ბევრი არის დასახმებული. უმეტესად ქალბატონები, კაცებიც არიან იქ, რომლებიც მუშაობენ და თავიანთ ოჯახებს არჩენენ. მაგრამ იმ ხალხს, რომელიც ლეგალურად არის იქ, ეს ზავიზო რეჟიმის ეს თუ ესე იგი შემოიღო ისე ევროპა, მათ ეს არ ემუქრებათ ეს საშიში. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს საბუთებიც ეს რეჟიმი არის. ეს ერთი, მაგრამ რა თქმა უნდა, გაუძნელდება ჩასვლა იმათ ზავიზო რეჟიმის შემოღების შემთხვევაში, ვის სურვილი აქვს, რომ იქ წავიდეს. ეს რა თქმა უნდა, საკმაოდ მტკივნეული იქნება, მაგრამ ალტერნატივა ასეთია. ან ჩვენ გიხსნით გზას ევროპისკენ, როგორც უკრაინელებს მილიონობით უკრაინელებს გაუხსნეს. და ამასთან ერთად თქვენ უნდა შეეჯახოთ რუსეთს, გაანადგუროთ თქვენი ქვეყანა და ისეთი რამე დაემართოს თქვენს ქვეყანას, როგორც ახლა უკრაინას ემართება და უკრაინას ჯოჯოხეთი ემართება დღეს. თუმცა ეს ალტერნატივაა და ეს ჩვენ ყველა უნდა შევიგნოთ, რომ არის მოსალოდნელი რა თქმა უნდა ევროპელების მხრიდან ამ ღონისძიების გატარება. იმიტომ რომ ისინი აშკარად დგანან პროამერიკული, პროდასავლური, აი ამ პროფაშისტური პლატფორმის მხარეს და ცდილობენ, ეცდებიან, რომ აქ დესტაბილიზაცია მოაწყონ და მეტი უკმაყოფილო ხალხი მოაგროვონ აი ამ პლატფორმის გარშემო. ასე რომ ამისთვის ჩვენ მზად უნდა ვიყოთ. სვაჩორც აი შეეხეთ უკრაინის საკითხს და მინდოდა თქვენი შეფასება ამაზეც მომესმინა. მე მინდა უკრაინის საგარეო უწყების განცხადება გავაცნო ტელემაყურებელს, მხოლოდ პატარა ამონარიდი რა თქმა უნდა. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ საქართველოს მთავრობას თავი შეიკავოს ჩვენი სახელმწიფოსა და მოქალაქეების საქართველოს შიდა პოლიტიკურ პროცესებში ჩათრევისგან, ასევე უკრაინელი ხალხის სისხლისა და ტანჯვაზე მასხარაობისგან. ამ განცხადებას ავრცელებს უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრო და საუბარი არის ბილბორდებზე და პრემიერ-მინისტრის განცხადებაზე, რომ ამ ბილბორდებით ჩვენ საზოგადოებას ვაჩვენეთ სიმართლე, იმ სიმართლეს, რასაც ეს ლიბერალური ტელეარხები მალავენ. რა შეგვიძლია თქვა ამ განცხადებაზე, რამდენად როგორ თქვა, ერთისფრივ ეთიკურია საქართველოს ხელისუფლების მხრიდან მსგავსი პლაკატების გამოფენა და რამდენად ადეკვატურია ამაზე უკვე უკრაინული მხარის შეფასება? მასხარა. ჩვენ ვიცით უკრაინის ხელმძღვანელი ვინ არის? პრეზიდენტი. მასხარა არის პირდაპირი გაგებითაც და გადატანით მნიშვნელობითაც. უბრალოდ მასხარას ვერ ვიხმართ ამ ხალხის მიმართ, რომელმაც მილიონობით ხალხი ისეთი შექმნეს სიტუაცია უკრაინაში, რომ მილიონობით გაიხიზნა, დაცარიელდა უკრაინა ფაქტიურად ნახევარი გაიქცა
და დაახლოებით მილიონი არის აქედან სადღაც 300.000 მაინც როგორც მინიმუმ დაღუპული და დაჭრილი დასახიჩრებული უკრაინელი ახალგაზრდა ახალგაზრდა ავსას მამაკაცები არიან ომს შეწირულები. Აი ეს გააკეთა უკრაინის მთავრობამ. Აქედან გამომდინარე ჩვენ ვერ ვიტყვით ისინი მასხარები არიან, მაგრამ აი ეს ეპიტეტი ნამდვილად ეკუთვნით მაგათ. Ai ce mișen githariu, ești, zrace heba, am billboardeps, romelic, gaucil, da, osnebis, osnebis, da, sunt miere, armare, ik, kobahidze, soradam, bobs, ro, cartul, hals, mosakleuba, sunt pirul, admieța, osașualeba, masiurat, gaec, nu, masiurat, gaec, nu, suram, gumare, oba, și n-am dulis și ucrainaș. Tu ragvelis, cuen, tu, moa, halisupleba, romelic, da, guaceagă, ruseț. Dacă da, gaundinare, ratfaun, da, ezaris, moraluri, da, sorry, gadațcotileba, u prometis unda gaagetun. Imedi, ce am zis cu aminte, ca sunt, simartle ce aneva tu unda, am denihania, ce în aragua, ce sunt, ia să vezi resurse, ma, ta, cum tele, media, infrastructura, am asrat o arică neben, mașini, sa arică u gebari. U prometis, iau pirueli arhi, sa hamci po arhi, ucrainis droșis ponze, imedi sa se iho, ucrainis droșis ponze, top, top gadațeme, sa e colaze, nici nu le-am gadațeme, mica, vii și rași tirdebez, arunda dam tavde, se pariseul, va, ce ne-am credat? Mi-ar mai fi ce ne-am partid. Aia este ce de-aia mautana, cartul lotsne baza, aia mi-am rakuia, ca da uțcă te lubă. Upro adre unda ga ege te bine, aia sa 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 clava ge te bine. Unda e ce ne bine adre, n-am duli sahe ucrainis, hemzvane lubis, aia mi regim sa romelici care sunt. Spaciori, Jerry Arpopila, sa cartul lotsne baza, suplebis, șepase bebi, Vladimir Putin izgada, scoate leba asta, dacă au și rebit, rogori șepase bebi unda condes, oficial urtpili, sam șem tovașin, șepase bebi rogori unda condes, gasa gebi, obradot, tu unda velodot, cu ei niaz ritm, zgau șepase bebi, sa raime concretul, zauni leps, cu ei tbili si dan moscovis, mi s-a martit, cu ei miram de netuhe da otro, ai Moscovii din Titkos, dacă s-a înfriat modis, garpoului, signale, alba ce uzlebele, ahoro, ditkans gabzel de sam regim și tu, ca s-a cartulos pridana sa rikneba, analogiuri, signale, ca și unul. Mai aram gonia cartul ma ocnebam, rame se ti dade bitin, ce pase bam, misse samas, amas misem dade bit ce pase bam, holod pasuhis regim și tu opoziția, zaliam beurzi la parakeps am maulinis garșe moda. Po, ai am șem trovașe, șeiz leba, rada, da, debiti smohoi samas. Dori mai demai? Ma ar arvelu de biarci unui bom. De rad, rad, cum unde cartul lui Osnebi și stomba, emitorul. Am nabidjeb, sunt la mocoi, schua nabidjeb, im nabidjeb, romelis cartul lui Osnebi, romelis sa zaketeps, ce n-ar și uvertit antirusul coalițias. Robatul ma bizina Ivaniș, ma tvarom, sada ce vorbesc, bodiși ar mohti, amaga sa, rapir, dapir. Și el va nici n-au zbodit, ma bodiși pir, dapir ar mohti, ahla, ar bodiși pir. Ma tvarom, ai arat procese, mișem de ce nu vikne bitim zadi, nu stui sroș. Ce nu vikne bitim zala, rob, mă vikhadot bodiși, aseti, da, sa tvarom, e sorry, n-a bidji, ma gra. Ragat concretul, ragat chiar concretul n-a bidji, unda mohues, აუცილებლად ქართული მხრიდან რუსეთთან ურთიერთობების გამოსწორების გზაზე აფხაზებმა გვითხრეს საყვედური მაგასთან დაკავშირებით სხვათა შორის და ეს ჩვენ გეორგიევსკის ახალ გეორგიევსკის იდეა რო შევთავაზეთ ესე იგი თელავში რო განვაცხადეთ სწორედ ამას გულისხმობდა რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გადავდგათ ნაბიჯები კერძო დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენა ამის შემდეგ მომზადება ნიადაგისა რომ რუსეთთან აღვადგინოთ კეთილმეზობლური ურთიერთობები, რომელიც გამყარდება შესაბამისი ხელშეკრულებით. Იმ ხელშეკრულებაში უნდა, რა თქმა უნდა, გავითვალისწინოთ საქართველოს ინტერესები და საქართველოს ძალიან ბევრი ინტერესები აქვს რუსეთთან დაკავშირებული, რომელიც შესაძლებელია, რომელიც რეალიზებაც რუსეთთან ერთად. Რა არის აი ეს ინტერესები უპირველეს ყოვლისა, აი ჩვენ თუ გვადევნებენ ხოლმე თვალს ეს ლიბერალი საზოგადოების წევრები, რაღაც ესეთი წარმოდგენები აქვს, რომ თითქოს აი ამ ურთიერთობებში თქვენ საუბრობთ, თითქოს აი რაღაც რუსულ ინტერესს უპირატეს მნიშვნელობას ანიჭებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რეალურად რა არის ის ინტერესი, რა ინტერესიც აქვს საქართველოს რუსეთთან ურთიერთობაში, რა არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ამხრივ? Პირველი, რომელიც უკვე განხორციელდება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ აღვადგენთ კეთილმეზობლურ ურთიერთობებს რუსეთთან, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მჭიდრო ეკონომიკურ კავშირებს აღვადგენთ მასთან. Ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ეკონომიკური აქტივობა ეხლა ძალიან მაღალია. კი, არის, მაგრამ რუსული ბაზარი არ არის ესეთი
მიღწევადი ჩვენთვის, როგორიც უნდა იყოს, როგორიც არის დაუშვათ ბელარუსის პროდუქციისთვის, როგორიც არის დაუშვათ ყირგიზეთის პროდუქციისთვის, ტაჯიკეთის პროდუქციის. თუმცა ამ ქვეყნებში სპეციალური რეჟიმი არსებობს. არის სპეციალური რეჟიმი, შეღავათიანი რეჟიმი, რომელიც ფაქტიურად იქ საქონელი მოძრაობს თავისუფლად აი ამ სივრცეში. Რაც ჩამოთვალე რუსეთის ჩათვლით. Აი ამ რეჟიმს ჩვენ მივახცევთ. Ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი პროდუქცია გავა ყოველგვარი შუამავლის გარეშე საქართველოდან. Ასე იმას ნიშნავს, რომ სტიმულირება მოხდება იმ დარგებისა, რომელიც დაკავშირებულია რუსეთის ბაზართან და ეს ის დარგებია, რომელსაც აქვთ ჩვენთან პერსპექტივა. Და ეს სხვათაშორის იზოლაციიდან გამოსვლა და არის იზოლაციაში აი ეს ყმადაღებული ვითომ არგუმენტი აი ამ ჩვენი კეთილმსხოფელების ხრიდან, პროამერიკული, პროდასავლური პლატფორმის ხრიდან, ჩვენ ვაქცევთ იზოლაციაში, ვინც გინდა ერთ რუსეთთან ურთიერთობის აღდგენა და ამავდროულად. Ჩვენ იზოლაციაში კი არ ვართ, თქვენ მოგვაქციეთ იზოლაციაში. 30 წელია ევროპა და შეერთებული შტატები იზოლაციაში გვაქცევს. ო, აი ეს იზოლაცია მეტი რას ქვია? იზოლაცია, იმიტომ არის, შენ პროდუქტი არსადარიგება მსოფლიოში. არსადარიგება, შენ იქ ვერ შედიხარ. კარგად, კარგად კითხონ, აი თაბლის წარმოებლებს როგორი ისინი დაუწესეს და კონკრეტულად იმ პროდუქციის წარმოებს, რომელსაც ასე თუ ისე პრეტენზია ჰქონდათ ევროპის ბაზარზე, გასვლის პრეტენზია ღვინის წარმოებლებს თუნდაც და კონკრეტულად დაუსახელებენ თუ როგორ იზოლაციაში არიან ისინი. იმას კი არ ნიშნავს იზოლაცია, რომ შენ შეგიძლია დავშვათ იტალიაში და იმაში წახვიდე და მოხუცებს რომ უარო იქ ფაქტიურად მომდგომარეობაში იყო. ეს არის. ამას არ გულისხმობ. კი ბატონო, იზოლაცია ნიშნავს. ჩვენ არ ჭირდება სხვათაშორის, ჩვენის ხალხი უჭირდება აქ. იზოლაცია არის უბრალოდ ეს ეკონომიკური იზოლაცია. ნამდვილად არის მათ მხრიდან და ჩვენ ჩაგკეტეს აქეთა მხრიდან. ჩაკეტილები ვართ. ჩვენ ამ ხარეს გვიგძალავენ ჩვენ რომ რუსეთთან აღვადგინოთ ურთიერთობები. შესაბამისად რომაც აფრიკონე და არაფერს გავა. აქედან გამომდინარე ჩვენ ისინი გვაქცევენ იზოლაციას. ჩვენ უნდა გამოვიდეთ იზოლაციიდან. რუსეთთან ურთიერთობების აღდგენა, ეკონომიკური ურთიერთობების აღდგენა მათ შორის. ეს სწორედ იზოლაციიდან გამოსვლა და არა პირიქით. კიდევ ერთი კითხვა და შემდეგ დაგემშვიდობებით ბატონო თემურ ნებისმიერ კონტექსტში, როდესაც მიდის საუბარი ქართულ-რუსულ ურთიერთობებზე, ამ კონტექსტში აუცილებლად მოიაზრება კონფლიქტური რეგიონები და ის საზოგადოებები, რომლებიც იქ ცხოვრობენ. როგორ ფიქრობთ, როგორ უყურებენ აფხაზეთში, როგორ უყურებენ ცხინვალში, როგორ უყურებენ სოხუმში საქართველოსა და რუსეთ შორის ბოლო პერიოდში ამ ინტენსიურად ურთიერთობების გაუმჯობესების დინამიკა, ხო შეგვიძლია დავარქვათ ალბათ ეს და როგორი არის იქაური საზოგადოების მოლოდინები ამ პროცესიდან? Ამე დარწმუნებული ვარ, რომ და ვიცი, რომ იქ ძალიან ფართო სპექტრი მოსახლეობისა, უბრალო მოსახლეობას გულისხმობ პირველ რიგში. ამას უყურებ ძალიან კარგად და დადებითად. საქართველოს მხრიდან რომ არ განხორციელდა ისეთი მოქმედებები, რომელიც ჩვენ ესე იგი გადაგვაქცე და ისე მტრად და ჩაგვაგდებდა ისე მდგომარეობაში, როგორც ჩაგვაგდო 2008 წელს წინა რეჟიმმა. ამას აფასებს აფხაზეთის მოსახლეობა და ცხინვალის რეგიონის სამხრეთ ოსეთის მოსახლეობა, უბრალოდ მოსახლეობა ძალიან კარგად, ძალიან კარგად აფასებს ამას. არის გარკვეული ნაციონალისტურად განწყობილი ჯგუფები, რომლებსაც ეს არ მოსწონთ, ამას შეხედავენ რა თქმა უნდა საშიშროებას, მაგრამ ეს უკვე ჩვენი ქართული მხარის მარიფათიძე არის დამოკიდებული ამ ჯგუფების და დასავლური ინტერესი ძალიან ემთხვევა ერთმანეთს, ერთი ერჯიბა საქართველოს. ისინიც უნდა დავარწმუნოთ, რომ ჩვენ ქართული მხარის ხრიდან არავითარი საშიშროება ამ საზოგადოებებს არ ემუქრება დაახლოების შემთხვევაში და იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ერთ სივრცეში ისე ვიქნებით და ვიცხოვრებთ ერთად. დიდი მადლობა ბატონო თემურ, აღარ შეგაყოვნებთ დაგემშვიდობებით. სალავე ლაივზე გაქვთ ჩართვა და მაყურებელსაც ურჩევ რომ ნამდვილად უყუროს ამ ჩართვას, ძალიან საინტერესო საუბარი იქნება. დაგემშვიდობებით, მე მინდა ხო რეჟისორს კიდევ ერთხელ გაუშვათ ვიდეო, რის ირგვლივაც გვინდა რომ რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმის გაფართოვების შესახებ განკარგულებას ხელი მოაწერა. დოკუმენტის მიხედვით, ჩვენი თანამოქალაქეებისთვის მარტივდება რუსეთის ფედერაციაში შესვლის და გასვლის წესები. ასევე, ამიერიდან უვიზო რეჟიმი გავრცელდება იმ პირებზე, რომლებიც რუსეთში სამუშაო მიზნით ან 90 დღეზე მეტი ვადით, მათ შორის განათლების მისაღებად იმყოფებიან. ამ კატეგორიის საქართველოს მოქალაქეები ამიერიდან საქმიანობის განხორციელებას ვიზის გარეშე შეძლებენ, რისი უფლებაც მათ აქამდე არ ჰქონდათ.
ცვლილება ძალაში ხელმოწერისთანავე, ანუ დღეიდან შევიდა. ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებას აფასებენ პარტიაში სოლიდარობა მშვიდობისთვის. გუნდში, რომელმაც უვიზო რეჟიმის გაფართოების და საქართველოს მოქალაქეებისთვის რუსეთში ლეგალური დასაქმების უფლების მინიჭების თხოვნით, ფედერაციის პრეზიდენტს ჯერ კიდევ მიმდინარე წლის აგვისტოში მიმართა ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებას უაღრესად მნიშვნელოვან და პოზიტიურ მოვლენად აფასებენ. პარტიის ერთ-ერთი ლიდერის, მამუკა ფიფიას თქმით, რომელიც პირადად მონაწილეობდა რუსეთის ხელმძღვანელობასთან მიმდინარე კონსულტაციებში, გადაწყვეტილება უაღრესად დადებით გავლენას მოახდენს რუსეთში დასაქმებული საქართველოს მოქალაქეების ყოველდღიურ ცხოვრებაზე. დღეს კრემლიდან მივიღე სასიამოვნო ინფორმაცია პრეზიდენტ პუტინის გადაწყვეტილების შესახებ. მაშინვე დაუკავშირდი ჩვენი გუნდის წევრებს და შევატყობინე ეს სიახლე. მალევე ეს ინფორმაცია გაჟღერდა საინფორმაციო სივრცეში. მივესალმები პრეზიდენტ პუტინის გადაწყვეტილებას, ეს ძალიან დადებით გავლენას მოახდენს ჩვენს მოქალაქეებზე. გადაწყვეტილების მნიშვნელობასა და რუსეთიდან მომავალ პოზიტიურ გზავნილებზე საუბრობს პარტიის თავმჯდომარე. მიხეილ ჟღენტის თქმით, რუსეთის ტერიტორიაზე ლეგალურად მუშაობის და განათლების უვიზოდ მიღების უფლება შეეხება საქართველოს მოქალაქეების მნიშვნელოვან სეგმენტს, რომელთა საქმიანობაც დაკავშირებულია რუსეთის ფედერაციასთან. ბატონო ვლადიმერ პუტინმა ხელი მოაწერა განკარგულებას 8.73, რომელიც გულისხმობს საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომლებიც სწავლობენ და დასაქმებულებიან რუსეთში 90 დღის შეზღუდვის მოხსნას. ანუ მათ შეეძლებათ ლეგალურად იმუშაონ რუსეთის ტერიტორიაზე და არანაირი პრობლემა არ ექნებათ ამ კუთხით. პარტიის სახელით, პირადად ჩემი სახელით, მინდა მადლობა გადაუხადო რუსეთის პრეზიდენტს, ბატონ ვლადიმერ პუტინს ამ გადაწყვეტილებისთვის, რუსეთის ხელისუფლებას და ყველა იმ ქართველს მიულოცო, რომლებიც არიან დასაქმებულები რუსეთში, რაც მათთვის ძალიან დიდი შვება იქნება და მათ შეეძლებათ მშვიდობიანად, წყნარად გააგრძელონ თავიანთი საქმიანობა. ამავდროულად მინდა მიულოცო ბატონ მამუკა ფიფიას, რომელმაც ძალიან დიდი შრომა გაწია ჩვენ კოლეგებთან ერთად. მინდა მადლობა უთხრა ასევე რუსეთის სათათბიროს დსთ-ს კომიტეტის მთელ შემადგენლობას. ჩემი მონაცემებით ეს არის დაახლოებით საქართველოს მოქალაქეების თითქმის 70-80%-ამდე, რომლებიც ლეგალურად მიიღებენ დასაქმების უფლებას და მათ ყველა ის დისკომფორტი, რომელიც დღემდე ჰქონდათ, მოეხსნებათ. ამდენად გადაადგილების და ფედერაციის ტერიტორიაზე ყოფნის გამარტივებული პროცედურები საქართველოს მოქალაქეებს კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას უჩენს რუსეთში ლეგალური, ეკონომიკური თუ სხვა სახის გრძელვადიანი საქმიანობის განსახორციელებლად. ბრუნდებით ეთერში, ბრუნდებით ინტერაქტივით, გამოჩნდება ტელეფონის ნომერი ახლა ტელეეკრანზე და თქვენ ჩვენს ტელემაყურებლებს გეკნებათ შესაძლებლობა დარეგოთ პირდაპირ ეთერში თქვენი მოსაზრება გაგვაცნოთ აი ამ პროცესთან დაკავშირებით, რასაც ქვია რუსულ-ქართული ურთიერთობების დაახლოება და დღეს მიღებული გადაწყვეტილება 0323-100-900. ეს გახლავთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი და გთხოვთ, რომ იაქტიუროთ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ამ გადაწყვეტილების შინაარს ვლადიმერ პუტინმა, რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა დღეს ხელი მოაწერა განკარგულებას, რომლის მიხედვითაც საქართველოს მოქალაქეები, რომლებსაც 90 დღეზე მეტი ვადით სურთ რუსეთის ფედერაციაში ყოფნა და ამისათვის აქვთ შესაბამისი ბუნებრივია სამართლებრივი საფუძველი, ეს შეიძლება იყოს დასაქმების შესახებ კონტრაქტი, ეს შეიძლება იყოს სასწავლო მოწვევა, აი ასეთი კატეგორიის პირებს ამიერიდან რუსეთის ფედერაციაში ყოფნა შეიძლება ყოველგვარი სავიზო პროცედურების გარეშე, მათ აღარ მოუწევთ ვიზის აღება. როგორც მოგეხსენებათ, პირველადი გადაწყვეტილება შეგვიძლია უკვე ამას უწოდოთ, იყო მიღებული ჯერ კიდევ შარშან 2023 წელს, როდესაც ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებით საქართველოს მოქალაქეებს გაუმარტივდათ და პრაქტიკულად დაწესდა უვიზო რეჟიმი, ოღონდ ეს უვიზო რეჟიმი გულისხმობს 90 დღიანი ყოფნის უფლებას რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე, ხოლო ამის შემდეგ თუ კი ადამიანს სურს იქ რაიმე საქმე, სურდა საქმიანობის გაგრძელება, მას დაშირდებოდა ბუნებრივია ვიზის აღება. ეხლა ამ გადაწყვეტილებით ეს მოცემულობა იცვლება და ეს რა თქმა უნდა ათეულობით ათას ჩვენს თანამოქალაქეს, რომელიც არის დაკავშირებული თავისი საქმიანობით რუსეთის ფედერაციასთან, მნიშვნელოვნად გაუმარტივებს მისვლა მოსვლის აი იმ პროცედურებს, რომელიც რა თქმა უნდა თითოეულმა ჩვენგანმა იცის რამხელა რესურსთან, დროსთან, ფინანსურ მათ შორის რესურსთან არის ხოლმე დაკავშირებული.
ამდენად ეს ცალსახად არის პოზიტიური გადაწყვეტილება იმ ადამიანებისთვის, რომლებიც Rusetsk Federația asta n-are în caușirși, ci în ASV una guesmode, sisic, guaxos, șașan, reacție bi muacola, cartul ma liberalul ma spectrma, ramhela provocație bi moțhobili, da sabotaji pirdapir, am proces, israsa cercua Rusetis, mhlidan, uvizorejim izdace seba, da pirdapir iprene izdace seba. Guaxos ik miwardne bi Lavrovis Natesavis korcilshi, saertot arts vicit is adamiani Lavrovis Natesavi iqo martva tu vin iqo, magram ai sva mzgavsi provokatsiebi, me ar vici ramdenad onda kondes imisi molodini rom ekhlats dghesats isini sheetsdebian da es gupebi sheetsdebian mzgavsi rusofobiurli talghis agorebas, vinaidan მიღებული გადაწყვეტილება მართლაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. Საინტერესო იქნება, რომ ჩვენი მაყურებლის მოსაზრებები მოვისმინოთ მათ შორის ამ საკითხებზეც. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საქართველოს მთავრობის პოზიციაც. Საქართველოს მთავრობა მუდმივად არის ხოლმე, აი ამ ხელმძღვანელობა ჩვენი ქვეყნის არის ერთგვარად თავის მართლების რეჟიმში, ხო, ჩამდგარი და შარშანაც გვახსოვს იმ გადაწყვეტილების მიღების დროს თავის მართლება იმის გამო, რომ რატომ თავის მართლება იმის გამო, რაც წესით პირიქით უნდა გახარებოდა, ხო, პასუხისმგებლიან ხელისუფლებას, პასუხისმგებლიან პოლიტიკურ ძალას, ის რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის მარტივდება სავიზო რეჟიმი, ამაში რა თქმა უნდა სუდი და თავისამართლებელი არაფერი არ უნდა ყოფილიყო. Თუმცა ნახოთ ეხლა რა პოზიციას დაიჭერ ჩვენი მთავრობა. Ამასობაში ზარია ეთერში და მივესალმები მაყურებელს, გამარჯობათ, გისმენთ. Ალო, გამარჯობათ, ბატონო თენგო. Საღამოშვიდობის, გისმენთ, გამარჯობათ. Მოგესალმებით. Რაც შეეხება თქვენს თემას ინტერაქტივის ვიზოსთან დაკავშირებით, ხო, აბსოლუტურად მივესალმები და ძალიან კარგია, ძალიან ეს მისაღებია, ძალიან ბევრ ქართველს ხელს შეუწყობს საქმიანობაში, მიმოსვლაში, სწავლაში და ასე შემდეგ. შესაბამისად, ავიცი, რაც უფრო ბევრი ალტერნატივა ექნება ჩვენს თანამოქალაქეებს, რავით სამუშაოც, ასწავლებლად, ბიზნესის საკეთებლად, მით უკეთესი არის რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვის. ეს გადაწყვეტილება, ბატონო, შესაძლებლობას მისცემს ჩვენ ქვეყნის მოქალაქეებს, რომ გრძელვადიანი მიზნით დაგეგმონ, ასე ვთქვათ, ვიზიტები რუსეთში. როგორ ფიქრობთ, აი ჩვენი საზოგადოებების ინტეგრაციის კუთხით, უფრო მეტად უკეთ გაცნობის კუთხით, თუ ექნება ამას რაიმე ეფექტი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორ შეხვდება ამას საქართველოს საზოგადოების აი ეს ლიბერალური ნაწილი, რომლის განაც გვახსოვს ხოლმე რუსოფობიური ამოხტომები. Აბსოლუტურად თანხმობთ, კი ბატონო, აი ეს რაღაცა ერთმანეთთან დაპირისპირების ეს რაღაცა რამდენი ხანი ამას ცდილობენ და მეტაკლებად გამოუვიდათ კიდე და ეს იქნება შემობრუნება აი ამ მიმართულები და რაც შეეხება აი ამ ლიბერალურ ნაწილ საზოგადოებისას, ეგენი თუ რამეს ჩუტია ამობენ, ეგ აპრიორი უკვე კარგს ნიშნავს, იმიტომ რომ ეგ ხალხი თავიანთი ფაშისტური იდეოლოგიით და რაცა ვაშაძეებით და წიტეებით და დიდებით არიან ჩვენი ქვეყნის პირდაპირი მტრები და აქედან გამომდინარე, რასაც ეგ ხალხი ითქვის, რომ ცუდიაო, ეგ ავტომატურად ქართველმა ხალხმა და ქართველმა ერმა უნდა იცოდეს, რომ ეგ ქვეყნისთვის არის სასარგებლო და სიკეთის მომტანი. Დიდი მადლობა თქვენი პოზიციისთვის და რადგან გვიკავშირდებით, მაშინ ამასაც კითხავთ, როგორ ფიქრობთ საქართველოს მთავრობის მხრიდან, თუ არის ისე ზარი ეთერში? Გაითიშა ზარი სამწუხაროდ, დაგვიკავშირდით, გამოხატეთ თქვენი პოზიცია. კლავ ზარია ეთერში, მაყურებელი გვიკავშირდება, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობათ. საღამოშვიდობის. მე ერთხელ დაგირეკეთ, ეხლა მეორედ გირეკამ. ძალიან სასიამოვნოა, გისმენთ. მე გამეხარდა მაგალითად თქვენ ვიზები რო გააუქმეით. თუ კიდე რაღაცებსაც თუმეტეს იქნება. Ai, როგორ ფიქრობთ, რატომ მიგაჩნიათ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და როგორ ფიქრობთ საზოგადოების იმ ნაწილს, რომელსაც აქვს კავშირი რუსეთის ფედერაციასთან, მათზე მოახდენს თუ არა დადებით გავლენას მსგავსი ინიციატივები? Რატო ფიქრობ და კომუნისტები დროს რუსეთთან არაფერი პრობლემები არ ყოფილა. Არც ახლა იქნება თუ კი ვიდმა კაცებ და თუ მტრები გავხდებით რუსეთი მაინც ვაჯობებს. რუსეთ გააგდებ, მსოფლიოში არის რამდენი ქვეყანა, კარგად იცით. ყველა კარგი ადამიანია, ყველა კარგი სახელმწიფოა გარდა რუსეთისა. მე მას ვერ მივახდებ ამას. ნებით თუ არა,
ძალით მაინც დავიპყროთ, ამიტომ უნდა ვიმეგობროთ რუსეთთან. Კი ბატონო, კიდევ ერთი შეკითხვა მექნებოდა. საქართველოში არ არის პოლიტიკური სპექტრში ბევრი პოლიტიკური ძალა, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს, ხო, პირიქით არის ხოლმე, როგორც წესი, ეს თემა დისკრეტირებული. აი, თქვენ თუ დაუჭერდით მხარს ისეთ პოლიტიკურ გუნდს, რომელიც ამ თემებზე მუშაობს სწორედ და ამ თემებით წარდგება, ასე ვთქვა, საზოგადოების წინაშე. ეს მამნებლობა ყოველთვის არის და მამ. დიახ. მამნებლობა ყოველთვის არის და ეს მამნებლობა უნდა მოისპოს, სისხარცი უნდა მოაშოროთ პოლიტიკას საერთოდ, ან დაიჭიროთ ამ რამე ხუთერკინუაძე სამწელსა, მილიონები შეჭამე სამი წელი, მე შევჭამ მილიონებს, რომ ეკნება საშუალო, მამეთი სამი წელი წადი, სიხარული ჩავდები ციხეში. ისი არიან ეგენი, მილიარდებ ღებულობენ და შეგაეკრათ რა შემდა შენი საქართველოს. დიდი მადლობა. ეგი არ არის? მართალი ბრძანდები, დიდი მადლობა ზარისთვის. საიდან გვიკავშირდებით? თუ არ არის საიდუმლო, საიდან გვიკავშირდებით, რომ გვითხრათ? თბილისიდან, მაგრამ მე შრომელი კაცი ვარ, ვიცი ყველაფერი, ვიცი. გარკვეული არ წიდია. მე ვიცი და პოლიტიკოსები მაშორეთ ვინც მაგრები არიან. დიდი მადლობა. 10 წელი, 20 წელი მიეცი და მოკა. და ერდოღანმა როგორ მოი გაიმარჯვა? ეს პირაში ჩვენ პირაში მოსკოთავის წრედი. კი ბატონო, თუმცა ამას ჭირდება შესაბამისი რესურსი. რამდენად ექნება ამისი, არამხოლოდ ნება ალბათ ამისთვის საჭირო, საჭირო არის პოლიტიკური რესურსი, პირველ რიგში ლეგიტიმაცია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ განახორციელოს მსგავსი მოქმედებები. ვნახოთ, ყველანი ყოველ შემთხვევაში ეს გახლავთ დაპირება ქართული ოცნების, რომ ის იზრუნებს ქვეყანაში სტაბილური პოლიტიკური გარემო შექმნაზე და ეს ბუნებრივია გულისხმობს სწორედ აი ამ მავნებლების მოცილებას პოლიტიკური ველიდან. კიდევ ერთი ზარია ეთერში, შემოვიყვანოთ. გამარჯობა, გენაცვალე. გამარჯობა. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია ეგ, მაგრამ აი რაღაც ეხლა ის მიეცათ სარგებელი ნაცებს. კოლექტიურ ლიბერაციას ნაცებს არ უწოდოთ, კრიმინალების პარტიას, კრიმინალების გაერთიანებას, რომ რატომ მიეცათ მათ საბაბი, რატომ ფიქრობთ? ახლა გამოვლენ, ივიშვიშებენ, ცოტა ხალხს გადაიბირებენ, რომ აი რუსეთისკენ მიდიან, ატეხავენ ერთ ამბა. როგორ ფიქრობთ, ქალბატონო, უნდა რა უნდა დაუპირისპიროს ამ რიტორიკას საქართველოს ხელისუფლებამ? აი შარშან მაგალითად ჩვენ გვახსოვს, რომ იყვნენ მთლიანად თავის მართლების რეჟიმში ჩამდგარი და თითქმის ბოდიშებს იხდიდნენ იმის გამო, რაც ეს სარგებელი არის ჩვენი მოქალაქეებისთვის. რო დაიწყებენ ეს ლიბერალები ეხლა თქვენს ორი ბრძანდებით და აი ამ ყიჟინას კვლავ, აი რა უნდა დაუპირისპიროს თქვენი აზრით საქართველოს ხელისუფლებას, რა რეაქცია უნდა ქონდეს? არ ვიცი, რა ვიცი, ისევ ალბათ თავის მართლებას რუსეთისკენ არ მივდივართო და ესენი. აი რატო მოხდა ეხლა მაინც ამ არ შემოხდარი ყარშელებოდა მაგის გაკეთება? ასე დაწებული თვითონ ქართული ოცნებისთვისაც ერთგვარი სასარგებლო პროცესი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ უამრავი ჩვენი მოქალაქეა დაინტერესებული რუსეთთან ურთიერთობით და რუსეთში ხმას მისცემენ, არჩევნებზე ხმას მისცემა არის რუსეთში. ამ საკითხზე წესით უნდა იყოს იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს აქვს არჩევნებში მონაწილეობის უფლება, წესით იმის მიუხედავად სად იმყოფება ის და გარდა ამისა, ეხლა აქ საუბარი არის ადამიანებზე, რომლებიც არიან მუდმივად იქ არ ცხოვრობენ, საქართველოსში ცხოვრობენ, საქართველოს მოქალაქეები არიან, უბრალოდ გრძელვადიანი ვიზიტებისთვის ჭირდებათ მათ, ბუნებრივია ეს გამარტივებული წესები და ასეთი ადამიანების რიცხვი საკმაოდ მრავლად არის, ისინი წესით მაყოფილები იქნებიან ამ გადაწყვეტილებით. ისინი უნდა იყვნენ მაყოფილები და სასარგებლო მაშინარი თუ ხმას მისცემენ და მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას და ამისთვის იქნება ოცნებისთვის სასარგებლო. თუ არა და მე ვფიქრობ ამ ეტაპზე ამა ნაცებს კრიმინალებს მისცა რაღაცა სარგებელი. ჩემი აზრი ასეთი და კი ბატონო, უღრმეს მადლობა, სრულიად მესმის ეს, როგორ თქვა, ამოსაზრების არსი და პათოსი, იმიტომ რომ სწორედ იმ გამოცდილებიდან საუბრობდა ეხა ქალბატონი, რომელიც გვაქვს ჩვენ გასული წლის მოვლენების დროს, როდესაც აი ყველაფერი იკადრეს, უკადრებელი იკადრეს, რასაც ჰქვია და ისეთი სახის პროვოკაციები მოაწყვეს, რომ ამ საკითხზე საბოტაჟი მოეწყოთ, მაგრამ ნუ მაშინ არ გამოუვიდათ და იმედი მაქვს მეპირადათ, რომ საქართველოს ხელისუფლება იმ პროცესებიდან გამოიტანს დასკვნას და ეხლაც რაღაც თავის მართლების რეჟიმში არ იქნება იმის გამო, რაც ჩვენი 10000-ობით მოქალაქე
ისთვის არის უაღრესად პოზიტიური მოვლენა და ვინმე თუ არ უნდა იმ რუსეთში წასვლა, რავი, ვინაძალებს, ნუ წავლენ ბატონო, ეხა ძალით ხო არავინ უშვებს და ვიზას უნდა წასვლა იმას რომ უმარტივდება პროცედურები, ამაში რა უნდა იყოს ცუდი, მე არ მესმის. ისევ ზარია ეთერში, გამარჯობა, გისმენთ, ბრძანეთ თქვენი მოსაზრება. Ადა დაცენგო. დიახ, გისმენთ, გამარჯობათ. გამარჯობა, გერცელი. ერთი რა არის ტი, ვენ არ გახსოვდა და ეხლა პატარა ხარ ინდუსტრია კვაზალტიან ტელეფი დაიბადეთ რაღაცა წლები თქვით? კი ბატონო. ხოდა ადრე კომუნისტების დროს აი იყო მუშახელი, შენებლები, მლესავები, სვარჩიკები მიდიოდნენ რუსეთში და მილიონერები ჩამოყვნდათ იქიდან. ეხლაც ეგრე იქნება, აქედან გრუპები შეიკრიბებიან, ქვეყნის სამუშაოა რუსეთში. Stavle, nimu ce aveți în genă, stăm la cum a compilat dar ce vine. Ești ca irame gagheta, rusat, mă rog, tot. Ibatonu, tu ai liberale, bi magalita, dar da gheta, ahme bodne, batonu, da, ibatonu, da, ibatonu, liberale, liberale, zvina gheta, magatri, iar ce mai gine din eu. Ho, are, corectul vă ce vine arciun. Are, va vedi, corectul vă va rua, ce ca fi lui sumagati, da, corectul vă vine, corectul vă vine. Aia ce te cai, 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 gamu sa va vine, batonu, se go. Oia, din nou, e gari. Robert Pico, bătăno, ai rodesat, da sau leti guemukreba uizo mimosuli șecerebit, da sau bari ari amaze, ai șeiz leba tuara, ruseti smhridam zgausi gadat scoate leba, iho sertguari sapircone, ai da sau leti sam mukaris. Vera pe servizat, sapircone se gero, erbe, ruset, vera pe servizat, tu rama ia saxe leku acum de uzo, dar ruset, dlieria, vera pe servizat, da tot temu. Carhi, midis ruseti ce samu se od, ai ghisima, colegate nagli. Dedi madloba, urmesi madloba, tkueni mosazrebistvis, me shegaxsenebt 03-23-1900, es gaxlavt tkueni studiis nomeri, dareket iaktivuret gamoxatet tkueni mosazrebebi, am khrivki rats dakavshirebuli aris ai ekonomikuri kavshirebis aghdgenastan, gazlierebastan, albat ეს გადაწყვეტილება არის ამ მხრივ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ადამიანებს მისცემს გრძელვადიანი მიზნით იქ ჩასვლის შესაძლებლობას და ეხლა ბუნებრივია, როდესაც ადამიანის საქმიანობა გრძელვადიანად არის რომელიმე ქვეყანასთან დაკავშირებული, შემდეგ ამ საზოგადოებების ინტეგრაცია ბევრად უფრო მარტივად ხდება. ამ მხრივ ეს მართლაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. კიდევ ერთი ზარი გვაქვს ეთერში, შემოვიყვანოთ მაყურებელი. გამოგესალმებით. საღამო მშვიდობის ბატონო, გისმენთ. Მოგესალმებით. ყველაფერს თავის სახელი უნდა დაერქვას პირველ რიგში. ის ღალატის მუხლი, მოღალატეობის მუხლი უნდა აღდგეს. ეს ერთი. Ალო. დიახ, გისმენთ, გისმენთ, ბრძანეთ. ხო, ის მუხლი უნდა აღდგეს, ხო და ის ვინც ახლა ბევრს აჩვახებს, ის აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნებას უშლის ხელს. ხო და იმათაც უნდა დაერქვას თავის სახელი. Როგორ ფიქრობთ, ქართულ ოცნებას თუ ექნება შესაბამისი ან ნება ან რესურსიდან, როდის გადადგავს საქართველოს ხელისუფლება აი ამ მიმართულებით ბევრად უფრო აშკარანადია? ამ გადაედგა, მაგრამ ჩვენ უკვე მე მაგალითად ვიანს ავირჩევდი, იმიტომ რომ ამათ არ ვენდობი. კი ბატონო. კი ბატონო, დიდი მადლობა ბატონო თქვენი მოსაზრებისთვის, დაგემშვიდობებით და მაყურებელს შევახსენებ, რომ ინტერაქტივი ჩართულია ჩვენს ეთერში 03-23-1900, გახლავთ სტუდიის ნომერი, დარეკეთ გამოხატეთ თქვენი მოსაზრება, როგორ აფასებთ დღეს მიღებულ გადაწყვეტილებას. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებით უვიზო რეჟიმი საქართველოს მოქალაქეებისთვის ფართოვდება და გრძელვადიანი მიზნებისთვის 90 დღეზე მეტი პერიოდი დარჩენის მსურველებს, თუ კი შესაბამისი სამართლებრივ საფუძველზე ეკნებათ, უვიზო შეიძლება ამ ყველაფრის განხორციელება, მათ შორის მუშაობა, განათლების მიღება. ისევ ზარია ეთერში, მოგესალმებით, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ, ბრძანეთ თქვენი მოსაზრება. მოგესალმებით. საღამოშვიდობს. წარმოდებას უსურვებთ თქვენს ეთერს და ნამდვილად უნდა დავაფიქსირო, რომ სულ მუდამ მე ვისმენ პოზიტიურ საქმიანობას თქვენი ეთერიდან. Minda, madluba gadagihadut kiyada tken, aia am sujetis sapadnisatvis, minda madluba moukadot tken, opis pumar somelis imkofevoda tbesi batut tebukitias, minda subliat sakartvelos, subliat rusetis federatsias, rusetis federatsiasi tsovrep kartvelev, sakartvelosi tsovrep kartvelev, da kvelas vit soplioshi aris, biuloto es dghe. Რადგანაც ეს ძალიან მნიშვნელოვანია ორი სახელმწიფოს დაახლოებისათვის, რომლებიც რომელი ხიდი ხელოვნურად ჩატარდა დღემდე რა და დიდი მადლობა მინდა მოუხადო აი ხიდის აღდგენაში იმ ქართველებს,
Rovulica, Batoni Mamunga Pitia, Solidarova, Sidovica, Tisarti, Gider, Sagareo, Divan. Sarti, Sorso, Divan. Arti, Sau, Zobole, Batoni Mishan, Gerti. Arti, Generalul, Divan, Batoni, Sevur, Pitia. Ei, Smegovrevi, din Sicilii, Seitana, Ayam, Sasuili, Sulo, Sasveși. Ехла батон тенго ет ай стул работен метавит дел эскалше уцхен культурул да швидобян молапаракевис мидинаровас момаваши агрефе даубрколевлю гада гадаадгилебас როგორც რუსეთის ტერიტორიიდან агрефе საქართველოს ტერიტორიიდან რუსეთში წენი მოსახლეობის და არამარტო წენი მოსახლეობის агрефе იმ კომერციულ მხარეს რომელსაც ქვია საერთოდ ეკონომიკაში რუსეთის ბაზრის დაბრუნება საქართველოს მოსახლეობის სასარგებლოდ და ეს წინამდებარე პირობა აუცილებლად პოლიტიკურად გადაწყვეტილება მიღებული იქნას, რომ პოლიტიკური ურთიერთობები დალაგდეს რუსეთთან საქართველოს. აი როგორ ფიქრობთ ბატონო, ის მედასაურეთ ლიბერალები? ბატონო, მეორეკავ რუსთავიდან. Aha, ძალიან სასიამოვნოა მოკითხვა მშრომელთა ქალაქ ჩვენგან. Საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება, აი ეს ლიბერალური სპექტრი ჩვენი საზოგადოების, რომელიც ძალიან შფოთავს ხოლმე, აი ამ ასეთი ინიციატივების დროს, მათ რა შეგვიძლია უპასუხოთ რეალურად? ეხა მათ მე არ მესმის, რატო აქვს ის თვითონ არ უნდათ იმ რუსეთში მგზავრობა? Არავინ აძალებს ხო ამის გაკეთებას, მაგრამ ვისაც უნდა რომ წავიდეს რუსეთში და რაღაც კავშირი აქვს იქ და საქმიანობს რუსეთის ფედერაციაში, მათ თუ მარტივდებათ ამ საქმიანობის განხორციელება, ამაზე რატო ღელავენ ლიბერალები, ჩემთვის გაუგებარია. საინტერესოა თქვენ რა მოსაზრება გექნებოდათ ამ საკითხზე? დავაფიქსირებ ნამდვილად ჩემ აზრს, რომ თენგო მე ისეთ რამეს ვიტყვი, რომელიც ეხლა არც გაჟღერებულა და ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ ამას მიესალმება საქართველოს უმეტესი ნაწილი და პირველ რიგში თქვენი სტუდია და ის მეგობრები, ვინც ამას სულითა და გულით უსწრებს. ჩვენ არასოდეს არ დავემსგავსოს მათ, ჩვენ ვაკეთებთ იმ საქმეს საერთოდ, აი ვინც მოტივირებულია და ვინც აი ამ საპიკეთო საქმეს სადებისას უყურებს, ვაკეთებთ იმ საქმეს, რაც ჩვენი ხვალინდელი დღისათვის არის ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებისათვის გამოსადეგი. Იმის ბოძიება და იმის თქმა, რომ აი ამას არაპოზიტიურად შეხვდებიან, ეს ჩემთვის აბსოლუტურად არაფერს არ ნიშნავს. მე ფაქტიურად ეხლა არა ვარ აი ესეთი ადამიანი, რომ ვინმეს გამოვეჭი, მაგრამ მე მაგალითად მივიწევებ ყველას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ფაქტიურად ყველანი აზრზე მოვა და ყველანი ჩადგება ინტერფუსში, რასაც სწორი აზროვნების ადამიანები დიდი მადლობა და ბარემ კიდევ ერთ კითხავთ, აი საქართველოს მთავრობის პოზიცია იქნებოდა თქვენი მხრიდან საინტერესო, მოგესმინა საზოგადოების აზრი. ჩვენ გვახსოვს შარშარი, როცა იყო მთელი ამბავი ატეხილი, მთავრობა იყო თავის მართლების რეჟიმში ერთგვარად, რომ აი თითქოს ჩვენ არ გვითხოვია ფრენების აღდგენა, ჩვენ არ გვითხოვია უვიზო რეჟიმი, ის რაც სასარგებლო იყო ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენმა მთავრობამ რაღაც თავის მართლების რეჟიმში გაატარა. როგორ ფიქრობთ, ექნება თუ არა ეხლა ადეკვატური რეაქცია ჩვენს ხელისუფლებას, ან როგორი უნდა იყოს ეს რეაქცია თქვენი აზრით? დიახ, ძალიან კარგი კითხვა დასვით და ნამდვილად გეპასუხეთ. ამაზე შარშანდელთან შედარებით უფრო შერბილებული ტონია ჯერჯერობით, რასაც მე ვხედავ ყოველდღიურად. მაგრამ იმ შარშან, იმ დონის წნეხი იყო საერთო საქართველოს მთავრობაზე, ნამდვილად მოუწია საქართველოს მთავრობას თავის მართების რეჟიმი. მაგრამ ნელ-ნელა ამ ხნის განმავლობაში ხალხი უფრო გააქტიურდა, გამოერკვა აბსოლუტურად და ყველა მიანიჭა ძალიან ობიექტური როლი აი ურთიერთობას, რაც საქართველოს დღიდან მოხდა დღემდე. და ეს აუცილებლად დარწმუნებული ვარ, საქართველოს მოსახლეობა თავის მთავრობასთან ერთად და ეხლა არჩევნები მოდის ახალ არჩეულ მთავრობასთან ერთად, უფრო პოზიტიურად წარადგება ხვალინდელი დღისათვის ჩვენ მოსახლეობას, როგორც მოსახლეობას, ისე მთავრობას. ამას მივესალმები აუცილებლად. დიდი მადლობა ბატონო, მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის, დაგემშვიდობებით და შეგახსენებთ, რომ 5-ოდე წუთი რჩება გადაცემის დასრულებამდე არც კი, ასე რომ მოვასწრებთ ალბათ კიდევ ერთი ან ორი ზარის შემოყვანას, იაქტიურეთ 0323-100-900 გახლავთ ჩვენი სტუდიის ნომერი. ზარია ეთერში, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, მოგესალმებით, ჩემო კარგო.
მოგესალმებით, საინტერესო იქნება თქვენი პოზიცია, გაგვაცნოთ განსახილველ თემაზე. პოზიცია ის არის, რომ სოლიდარობას უცხოდებს ძმა რუსეთი და საქართველოს შორის კარგი ურთიერთობა, ძმობა, სიყვარული, ერთობა და თავისი კაი და კაი რა ცხოვრებაში, მშვიდობას. მშვიდობას, მშვიდობას. გეთანხმებით, როგორ ფიქრობთ ეს გადაწყვეტილება, რომელიც ამარტივებს საქართველოს მოქალაქეებისთვის რუსეთში შესვლას და იქ გრძელვადიანი მიზნებით ყოფნას, არის თუ არა პოზიტიური მოვლენა იმ კონტექსში, რაზეც თქვენ საუბრობთ და გაქვთ თუ არა მოლოდინი, რომ ბევრი ადამიანი ისარგებლებს ამ სიახლით? ომის მიმართ შემოძმავთ რამეს გეტყვი ახლავე. დიახ. სიყვარულს აუშენებია და აი ნახეთ ახლა უკრაინაში ჩიძრიბლის რაბაუბეთებია. კი ბატონო, ნამდვილად. ნამდვილად ასე არის, ვა. და ეს ვისი ბრალი არის? ჩი ამერიკის შეერთებული შტატების გოიმების არა, არა არა რელიგიური ცხოვრებით რომ ცხოვრობენ. არც მუსლიმანების თამას და არც ქრისტიანობის. კი ბატონო. აი, აგენტთან უნდა იყოს ადამიანი, საერთოდ შოს. ეგენი არიან მასონები, გამოხატული მასონები, რომ აი წაგვაჩხუბოს რუსეთთან, წაგვაჩხუბოს ვიღაცა, ვიღაცასთან, უყურებ. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო, თქვენი პოზიციისთვის მადლობას გადაგიხდით. თუ ყავს ზარი, შემოვიყვანოთ ეთერში. რეჟისორ. კი ბატონო, ზარი გვაქვს ისევ ეთერში, დღეისათვის ბოლო მაყურებელი გვიკავშირდება. გამარჯობათ, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ, ბრძანეთ. საღამო მშვიდობის კა ბატონო. ჩემ ქართველ ხალხს მოუწოდებ ამ ჭინკებმა არ გააბრიყვენ. ჩვენ რუსეთის უმისოთ არაფერი შეშლა. რუსეთთან უნდა კარგი ურთიერთობა ქონდეს. პუტინს ხო უყვარს საქართველო და უყვარს ქართველი ხალხი. არ უყვარს ამ დასავლეთ, ამ ამერიკას უნდა აქ ომი და აურზაური. და შეიძლება რომ ასე გველოლიავება ეს კაცი, გველოლიავება და როგორი ჭკვიანია და საოცრად ჭკვიანია ბიძინა ივანიშვილი, როგორ შერიგება უნდა, როგორ ხალხთან დაკავშირება უნდა და რა შვებიან ეს მოღალატე, ეს ყველანი აგენტები რანაირად არიან, ხო ვიცით, აი ყველა ქართველმა ვიცით, რომ ესენი არიან, რომ მოუწოდებენ ხალხს, რომ აუ დასავლეთში ეს უფასოდ ისწავლებენ, უფასო ფული, უფასო სამასასწაული ტყვილებით იმაშებიან ხალხს, აბრიყვებენ. რუსეთი, მარტო რუსეთი გვიშლის ჩვენ, დაწყნარდება ჩემი ქვეყანა, დაწყნარდება ჩვენ აფხაზეთსაც შევირიგებთ, ოსეთსაც შევირიგებთ და სამურად ვიცხოვროთ. აი დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები და არ გავიკაროთ ეს უგულავები, ეს რაგვარია იმასე ჰიტლერი ისე გამოდიოდა გვარამია და მელია და ესენი არიან ხალხის ცულებით, ქართველი ხალხის კონებით გამდიდრებულები, გამდიდრებული ხალხის კონებით. მადლობა კალბატონო, დიდი მადლობა თქვენი ზარისთვის და პოზიციისთვის. მე მაყურებელს მადლობას გადაუხდი ყურადღებისთვის. ამით ჩვენი გადაცემა დღეს დასრულებულია. გქონდა საკმაოდ საინტერესო ეთერი, საუბრობდით იმ გადაწყვეტილებაზე, რომლის შესახებაც სულ რამდენიმე საათის წინ გახდა ცნობილი, ვლადიმერ პუტინის გადაწყვეტილებით საქართველოს მოქალაქეებს კიდევ უფრო უმარტივდებათ რუსეთის ტერიტორიაზე შესვლის, ტერიტორიიდან გასვლის და ასევე იქ ყოფნის წესები. შესაბამისი საკითხს ეს სიუჟეტი ჩვენმა გუნდმა მოამზადა, რომელიც თქვენ ნახეთ ეთერში. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, სოციალურ ქსელში, ჩვენს Facebook გვერდზე, TikTok-ის გვერდზე და YouTube გვერდზე განთავსებული არის შესაბამისი ინფორმაცია. თუ კი გეკნებათ სურვილი და ინტერესი, შეგიძლიათ გაეცნოთ ბუნებრივია. მე მადლობას გადაგიხდით ყურადღებისთვის და ხვალამდე დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.